ფატია წერეთელი ვარ. ისე როგორც ყველა ქალი, ძალიან პრანჭი ვარ. ქართველ ქალებს საკუთარი სექსუალურობის გამომჩენების კომპლექსი აქვთ, არა და ვურჩევდი, რომ იყვნენ ჩემსავით თამამები, წარმოაჩინონ თავიანთი სექსუალურობა, მერწმუნდეთ ჩვენ კარგები ვართ. როგორც ქალი დავიხვეწდა, ეხლა გადაწყვიტე, როგორც მომღერალიც დავიხვეწდა, აი იმპულები ახლა. შევეცდები რომ ჟიური მოხიბლო როგორც ჩემი სიმღერით ასევე ჩემი სექსუალურობით. გამარჯობა. გამარჯობათ. გამარჯობათ. რა შეგვისრულებთ? სიმღერას, რომელიც ძალიან ცნობილია, სლავა საჯნოშისლა. სლავა ეს მომღერალია, სლავა? კი ბატონო. შეგვისრულებთ. რომელია?